Çaka poli gamu irto çaçuk çukda, kalmahe çayı çuç kuçka, huynom çayı lök lökha. İşte ya mindiyaro gaza polis birveli çaka poli unda. Ne tizgacıyor abi? Gaza polis ne tizgacıyor? Polis galit. Rasma para, adamı uçurur. Hopala. Koçmene. Halele. Ho, başta tkuat, çünkü sakonis kursu tutadı. Sakonis kursu tutak etiyor. Ratko da imitör. Rimerlepten ama kavşiri. Ziritarat da. Tkuarı yarıp başta. Armutant. Tanis ar konkretuli natsili ara, rasam mozveri unda ipos. Specialis saxortse is ari da, mozveri ari da plus specialuli mutslis koni dzirze mosapera tkuinda khobistvis. Itsadi? Ari tsadi. Chret tsurilat. Pushetshi agierebuli shepzarebuli gvestreba da imas mag da uqulet khom. Chret tsurilat. Bize patara rovi kavu etti, 4-5 წლის როვი ყავი, საიდუმლო ეს ბაზროფ, ეხლა იმენა ისეთებს, რომ რო არავინ არის ის, ბერუმა არის ის, რა. Papa ყავდა დიპლომიანი ხასაფი. Დიპლომიანი ხასაფი. Დიპლომიანი, ხო, მართლა, დიპლომიანი, ხო. Ay koyu koro, biraz seyir kebul da daras mı? Esim yine sabutiyani, o kasabı, o profesyit. Ako du zareu. Kabel direk, aruçe çöne ucak şişemu diyor da eti atiki lo korsi, sabuk eti son acırdı. Miyadın ha? Ama zge ugnu bit eti otri kutis listrovi kavi ya. Ama gamu vatrov diyeklat, adişe tuarı içodu, yemeğe gona seskize içodu da tuadı. Ამოაზროვდი მეზობლის ბავშვებს ერთი ორს და უძახებდი არტემიჩი ყავდა ხოლმე გაგდებოდი არტემიჩი ყავდა ხოლმე არტემიჩი ხო ისტალიც და ცეცხლზე წავდი იმას რა ხორს საუკეთესო ხორს რა თქმა უნდა საუკეთესო ხორს საუკეთესო ბიჭო საუკეთესო ნაჭრები მოხუნდა ეხლა წარმოიდგინე თან ფურს ხო ჩუქვიდნენ რომ საკლავზე რომ იყავდა ვახუდუ აინაჭები დაციკო მაშინ ეგრე იყო რა იმ პერიოდში 2-3 კილოიან აჭერს ჩაუდებდნენ გამოატანდნენ თან დაათრობდნენ საკაიქოთ დალევა შევასებოდა რაღაცით დავანგვანი და ხა ოფის რაში ქალებიც უყვარდა მაგრამ ბაგაჟი ვერ დებენ ეხა ბესოძია ვინ არისო რო არ ეკითხოთ რა ბესოძია არის მამაჩემი ძმაკაცი ბავშვობის ძმაკაცის აი ესეთი ძმაკაცია ბესო მაგრამ მამაჩემი აღარ არის ძმაკაცება და მე მიწევს ხოლმე ჩამოვიდე და რაღაცები ვაკეთოთ ხოლმე ერთად ხოლმე დღეს ჩამოვედი და ჩაკაპოთ ხოლმე Thank you.
ჩაკაპს Ne olursa çöpte gidiyor. Მოდი თვითო ვთქვათ. ძია შენ გაგიმარჯოს. ასევე თქვენ გაგიმარჯოთ ხალხო, აკავრობას გაუმარჯოს. დავი ძალიან მიხარია რომ ჩამოვედი, ძალიან მიხარია ყველა ჩამოსვლა, ესე უკამეროდ უყველაფროდ. არ ვიცია საერთოდ ყველა ჯერზე აქ ჩამოსვლა და ბესოზიას და ყოფნა არის ერთი დიდი სიამოვნე. ამ ყველაფერს არ აქვს პროექტის სახე, ბესოზიასთან ჩამოვედი, გავაკეთე ჩაკაფული. თუ გინდათ რომ რაღაცა კონკრეტული პროექტის სახე მივცეთ, დავი დაგვაფოლოვეთ. Sota uherkhulia sadga gzaloshi ro amas mizaxi zia bodishi ra bolo ipos ra gagvimarjos aragvispis gaumarjos pirvel chakapuls gaumarjos katseps gagvimarjos sakartvelos gaumarjos gazapkhurs gaumarjos gazapkhurs gaumarjos